მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ რეზი. ძლივს გამოვიდა ამინდები და უეჭველი მოვკიდე ანკეს ხელი და წამოვიდი სათევზაოდ ჩვენ ტბაზე. დღეს ვითევზავთ წითელი ჭიით. ამინდები საერთოდ არ იყო, წეხან ერთი ცალი დაარტყა, მაგრამ ეხლა საერთოდ აღარ არტყავს, შეეშვა. ქარია თან ცოტათი, მაგრამ არა უშავს. ამინდია და რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ყველას უდიდესი მადლობა მინდა გადაგეხადოთ აი იმ ვიდეოსთვის რა. ერთ დღეში 1000 ნახვაზე ავიდა. აი გავგიჟდი, რასაც ქვია. ქარი ამჯერად არ არის, იქით თევზაობენ, მაგიტო ვიღებ ესე. ანუ რავი, არ მინდა ხელი რომ შეუშალო და ჩუმადა ვარ. თორე ძალიან დიდი მადლობა მინდა რომ გადაგიხადოთ იმ ვიდეოზე უკვე 5000 ნახვაზია და აი 918 გამომწერისთვის უდიდესი მადლობა. დიდი მადლობა ყველას, ვინც გამოიწერეს და ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება რომ გამოიწეროთ არხი. აი ვიდეოს საერთოდ არავინ არ ალაიქებს და ძალიან ცოტა ლაიქები გვაქვს და იმედია დაალაიქებთ. დავიჭირეთ მეგობრებო ერთი ცალი, ნახეთ რა კარგი ზემოა. ანუ ამ ტბისთვის ეს კარგი ზემოა ნამდვილად. ვიცოდი რომ ცოტა საღამოსკენ წამოვიდოდა თევზი. და ამას მოდი ცოტა აქეთ გავუშვებ, რომ თევზი არ დაფრთხეს იქ ამის ჩაგდებით და ან შეიძლება საერთოდ იგივე თევზი არ მივიდეს, აი აქეთ ჩახდი. ესეც გავუშვით. ვნახოთ აბა რა ხდება ჩვენ ტივტივასთან. სულაც არაფერი. აქედან ესე ვხედავ. აი არაფერი არ ხდება, ხო და დაგიბრუნდებით თუ რამე მოხდა ისეთი და დავიჭირეთ. მეგობრებო, მალე წასვლა მიწევს, ამიტომაც ხვალ კარგი ამინდია და ხვალ კიდე მოვალ, მაგრამ ხვალ უფრო მეტი გაკვეთილი მაქვს და სკოლის შემდეგ დავდივარ სულ და ხვალ უფრო მეტი გაკვეთილი მაქვს და შეიძლება ვერ მოვიდე, მაგრამ ძალიან დიდი ალბათობით მოვალ. შეიძლება საერთოდ აპარიშით ვითევზაო, იმიტომ რომ წითელი ჭიით აზრი აღარ აქვს. აპარიშით უფრო ვიჭერდი. ის მეგობრებო არ ტყავს და არა და მეგობრებო, კარგად არ ტყავდა, მაგრამ კადრის გადაღებაზე რო არ მეჩალიჩა, უეჭველი ამოვიყვანდი. ოპა, კიდე არ ტყავს. რაღაცა წამოვიდა თევზი. მეგობრებო, პატარები აწოლებენ და იმედია ერთი ცალი კიდე უნდა დავიჭირო, თორე არ ვარგავ ვიდეო. მეგონი კიდე არ ტყავს, არა, ამჯერად აღარ არ ტყავს. ერთი უეჭველი უნდა დავიჭირო, თორე ერთი თევზით სირცხვილია სახლში წასვლა, თორე ორით უკვე სულ სხვაა. კარგით ხო? მეგობრებო, მოსაღამო და მაგრამ პატარა კარჩხანა ისევ დავიჭირეთ და აქეთ ყურთან არიან ძალიან ბევრი. აი ნახეთ. პატარა ზომის არის. შეხედეთ როგორ არიან. იგივე ზომის კარჩხანა კი ისევ დავიჭირეთ და ამ დაკორმილი ადგილიდან ვიჭერთ რა, პურითაა დაკორმილი. ხო და სარეგისტრაციო გამოსვლილი დაარტყა. აი მეგობრებო ნახეთ როგორ არტყავს. და ვაიმე გავარდა. ჩასვი აბა ისევ იქ და ვნახოთ ამჯერად რამეს თუ დავიჭერთ. ერთი ძალიან პატარა ჭიით ვთევზაობთ მარტო ამდენი ხანი და გამოცვლა არ გვჭირდება. აღარ არტყავს ახლა. რას ვიფიქრებდი ესე მზის ჩასვლის დროს თუ წამოვიდოდა თევზი და არა მანამდე. ვახ, დაიკარგა ტივტივა. აი, და რო დაარტყავს დაგებრუნდებით. აი მეგობრებო, ზუსტად პურის გვერდით ჩავსვი და ნახეთ როგორ არტყავს. აი თევზებიც როგორ ჩანან? არა,. ჩასვი ისევ იქ. და არ არტყავს. კი. აი თევზებით ნახეთ როგორ არიან. და ვერ ამოვიყვანეთ. გავასწორებთ ჭიას და კარგი, ხო, ბარემ მოვიცდით, არა უშავს. უფრო გრძელი ვიდეო გამოვა, კაი იქნება. აი ნახეთ, ეგრევე არტყავს. ოპა, ვერ ამოვიყვანეთ, კიდე პატარები ითამაშებიან. ეგრევე არტყავს, ანუ ეს ადგილი უკვე დაიკორმა. რაღაცა დაფრინავს ჩვენ ტივტივასთან. ჭია აღარ არის და? არ, ჩასვი მიდი აბა, ეხლა იქით გადავედით. ნახეთ აქ რა ხდება. ჩავსვით ახლა ისევ აქეთ და ოპა და რა? ეს რანაირად ვერ ამოვიდა? კი, მაგრამ კავს როგორ ვერ მოეგო, დიდი თუ იყო. კარგად წაიღო. ისევ ეთამაშება. კვლავ. და? ჭირი აღარ არის ეგ რა სჭამი ცოტა. ხო, უკვე რამდენი ხანია ერთი ჭიით ვთევზობთ. კარგად წაიღო. არა. არა, ჭია რა შეჭამი ცოტა. რავი, არ ტყამენ და. კავს ალბათ სუნი დარჩა. ნახეთ, ისევ არტყავს. ოპ ოპ რა. რა კარგად წაიღო. წლის ერთ-ერთი საუკეთესო თევზაობა, იმიტომ რომ ამდენი ჯერ არ დაგვიჭერია წელს სადაც ვთევზობთ, მაგრამ ამაზე ბევრად მეც დავიჭერთ, ეგ ნამდვილად ვიცი. ისეთ ადგილებში წავალთ სათევზაოდ. აი მეგობრებო, ეს არის ბოლო გადაგდება და მაინც არტყავს. ოპა, ოპა, რა კარგად ათამაშებს. და ერთი კამერის წინ ხო ვერ ამოვიყვანეთ. რა. ერთი კამერის წინ მიდი რა, წაიღე კარგად. რანაირად? ესეც ესე ჩავაგდეთ ისევ. ნახეთ, ეგრევე არტყავს. არა, არ მოდის. აი ეხლა არტყავს. აი. ოპა! დავიჭირეთ. ახ რა უ მაგარი ანკეს თუ ზემში. ნახეთ ანკეს რა ჭირს. შეხედეთ ანკეს გადაიღუნა ამ ერთი თევზის გამო. ერთის დაჭერა მე გადავწყვიტე და ვიფიქრეთ ამ ტბაში ისეთიც ბევრი თევზია და ცოტა ცუდ რამეს ჩავიდენთქო. და მოდი თევზ კატას მიცვეთ, მოდი აბა აგერ დავუგდოთ შეჭამს არაფერია. კაი გადაუგდეთ. მეცადე სად ჩავარდა თევზი ვნახო. აი ჩვენი თევზიც. ცუდი რამე კი ჩავიდენთ, მაგრამ აი მიყავს. მოგვპარე მაშინ ის თევზი. ხო, მაშინ ოკუნი მოგპარეს თევზებმა და თევზებმა კი არა, კატებმა და არ ვიცოდეთ რა მოიპარა. წაიღო მამა. ამოიღე. ის რა იყო? რა ხო. აბა რას მიქონდა გამოვშტერდი? არა, ისევ არის ჭია ზედ. ამ ამ ჭიამ დაიჭერს. ესე რო გავაგრძელოთ, ერთი ჭიით, კუ! შეხედეთ მეგობრებო. ჩავიდა. ამას შეხედეთ მეგობრებო, რა კარგი ზომა დავიჭერთ, რა მხელა მუცელი აქვს უბრალოდ. შეხედეთ. რა სუქუირითითაა სავსე, ამას კატას რა თქმა უნდა არ მივცემ. აი ეს კატა, რომელიც ჩვენ დავაძღეთ თევზით. კარჩხანით. მეგობრებო, უკვე მოსაღამო და აქედან უნდა დაგემშვიდობოთ. სამწუხაროდ მეტი ვერაფერი ვერ დავიჭირეთ. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, აბა ჰედა, აბა ხო.